პირველ მარტობას გილოცავთ, მეგობრებო, გაზაფხულის პირველივე დღეს, პირველივე მე გილოცავთ, შეიძლება არ პირველივე და დავამზადოთ აკვარეჯია. დიდი ხნის განმავლობაში აკვარეჯიას ვეძახოდი აკვარეჯიას და შემისწორეს, რომ რეგია კი არა, რეჯია არისო. ხელთ მაქვს აზოტმჟავა, მარილმჟავა და დავამზადოთ. ამავდროულად გამოვცადოთ ჩემი ახალი ელექტრომაგნიტური მიქსერი, მეგობრებო, და დავამზადოთ 5 1-თან პროპორციით. ნახოთ. ამასობაში თბილისში ისევ საყვარლად თოვს, მეგობრებო, და რა თქმა უნდა, არ დასდებს ჩვენი თოვლი. დადებს არა კიდე ეისი. გააკლია. აი ეს პატარა საყვარელი კოლბა უნდა გამოვიყენოთ 5 1-თან და გაჩვენებთ რა 5 1-ზეა საუბარი. 1 მარილმჟავა, 2 მარილმჟავა, 3 მარილმჟავა, 4 მარილმჟავა, 5 მარილმჟავა. ეს რაც შეეხება მარილმჟავას. 1 აზოტმჟავა და გამოვიდა 5 1-თან. ავიღეთ ჩვენი უღელი ასე და ძალიან ფრთხილად მოვათავსეთ შიგნით. ეს პინცეტი stainless steel-ია, იგივე უჟანგავი ფოლადი, იგივე ნეჟავეიკა. მოვათავსეთ, ჩავერთეთ და ვუალა. დაახლოებით 30 წამი და ჩემი აკვარეჯია განეიტრალდება. შეზავდება უბრალოდ. აი ასე ნელ-ნელა შეზავდება, როგორც განახეთ, 3 რეჟიმია და არ მჭირდება ახლა უფრო გაგიჟება. ეს კრიტიკულია, ყველაზე მაღალი რეჟიმი, დაბალი რეჟიმით საკმარისია. თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ საკმაოდ ძლიერი ორთქლი აუშვა. კარგი. ეს უკვე არის იდეალურად შეზავებული და სულ რამოდენიმე საათში ჩვენი ეს სითხე გახდება წითელი. რატო ვაკეთებ ამას? აფინაშს როდესაც დავიწყებ, წინასწარ გამზადებული მექნება სამეფო, იგივე აკვარეჯია. ზოგადად მაშინვე შეიძლება გააზავოთ, მაგრამ როცა ეს ხდება წინასწარ, არის უფრო მაღალი ხარისხი. მადლობა.